გაზის სექტორიდან 4 ქართველი გამოყვანილია. Დავითარება ისრაელში საომარი მდგომარეობის გამოცხადებიდან მეორე დღეს. Მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონგულაშვილი ვარ. Საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, შეიარაღებული თავდასხმის დროს ღაზის სექტორში საქართველოს 4 მოქალაქე იმყოფებოდა ამ ეტაპზე ისინი უსაფრთხო ადგილას იმყოფებიან. Რაც შეეხება ინტერნეტ სივრცეში გავრცელებულ ფოტო მასალას, ისრაელში საქართველოს ელჩი ამბობს, რომ ქართველი ტყვის შესახებ ინფორმაცია ოფიციალურად არ დასტურდება. Ქრონიკა ისრაელში მყოფ ქართველებსაც ესაუბრა. Მდგომარეობა ისრაელში დაძაბულია. Შეიძლება ითქვას, რომ ათწლეულების მანძილზე არ ყოფილა ასეთ დრამასით მოკლე პერიოდში ამდენი მსხვერპლი. დღეს დილით ადრე იყო ლიბანის მხრიდან ასევე გამოშვებული საჰაერო თავდასხმა განხორციელდა, რაც ნიშნავს იმას, რომ არაკოორდინირებულად, მაგრამ ამ შემთხვევაში ჰეზბოლა იყო არის ჩართული. 300 აღწევს გარდაცვალთა რაოდენობა. ღაზას სექტორთან ახლოს მიმდინარეობდა ფესტივალი. ეს არის ბუნების ფესტივალი, გარემოს დაცვითი რაღაც ღონისძიება საერთაშორისო, სადაც 4 მოქალაქე იღებდა ჩვენი მონაწილეობას. სამი მათგანი 4-ვე უბრალოდ არის მშვიდობიანად. ჩვენ არავით არ დამადასტურებელი ინფორმაცია არ გვაქვს, რომ ფოტოზე გავრცელებული პიროვნება ქართველია, საქართველოს მოქალაქეა. გავრცელდა მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში სოციალურ ქსელებში. არავინ აქ არ გვიდასტურებს, არც მისი პიროვნება ვიცით, გვარის სახელი არ ვიცით, ვითხოვთ, რომ მოგვაწოდონ გვარის სახელი, თუმცა ადამიანი ამ მთელი დღის განმავლობაში გუშინ ღამეც და ამდილასაც არ გვასუხობს ზარებზე. ღამე მშვიდობიანად ჩაიარა. Იყო ადგილები, სადაც იყო სროლები, სადაც იყო გამოცხადებული და ხალხი იყო ჩასული დაცულ ოთახებში, მაგრამ ჩვენთან ძირითადად ცენტრალურ ქალაქებში სიმშვიდე იყო. დილის მონაცემებით საინფორმაციო იყო, მაგრამ არა სრულად. Რამოდენიმე ტყვე არის განთავისუფლებული, ძალიან დიდი და კარგი მუშაობა მიდის სახელმწიფოს მიერ. საზნეობრივი მდგომარეობა გრძელდება, რა თქმა უნდა, ჯერ არ მოიხსნება ესეთი განკარგულება, რომ რამოდენიმე დღე გაგრძელდება. რთული საპასუხის მიგებლო და ცუდი პერიოდი გავიარეთ. გუშინდელი დღე ფაქტიურად მთელი დღის განმავლობაში დაუსრულებლად გრძელდებოდა განგეშის ზარები. ტერორისტები, რომლებიც შემოვიდნენ ისრაელში ღაზას საზღვრიდან, გადმოკვეთის საზღვარი იმათ მიერ ქუჩაში დაჭრილი ხალხი მოყავდა კლინიკაში. საგანგებო რეჟიმში რეალურად ვაგრძელებთ მუშაობ 2 საათამდე დღის. კლინიკა მიიღო 150 დაშავებული. ისრაელმა რადიკალური დაჯგუფების სამხედრო ობიექტები და სამეთაურო პუნქტები გაანადგურა. ასევე განადგურებულია ჰამასის რამდენიმე ხომალდი, რომლებიც ზღვით სამხრეთ ისრაელში გადასვლას ცდილობდნენ. ისრაელის თავდაცვის ძალებმა კონტროლი უკვე აღადგინეს ქვეყნის სამხრეთში მდებარე რეიმის სამხედრო ბაზაზე, ქალაქ სტეროტის პოლიციის განყოფილებასა და ჰამასის მიერ დაკავებული დასახლებების უმრავლესობაზე. ისრაელის პრემიერ-მინისტრის ინფორმაციით, ოპერაციის პირველი ფაზა, რომლის ფარგლებშიც ქვეყნის ტერიტორიაზე შეჭრილი ტერორისტების დიდი ნაწილი განადგურებულია, სრულდება. მზადდება შეტევითი ოპერაციის ფაზა, რომელიც ნეთანიაჰუს თქმით უწყვეტ რეჟიმში უსაფრთხოების სრულად აღდგენამდე გაგრძელდება. ჰამასმა დაიწყო სასტიკი ბოროტიომი, რომლის სამიზნეც უდანაშაულო ადამიანები არიან. ჩვენ ამ ომში გავიმარჯვებთ, მაგრამ ამისთვის დრო დაგვჭირდება. წირთული დღეები გველის, ჰამას სურს ჩვენი ყველას დახოცვა. მათ დაატყვევეს ჩვენი ქალები, ბავშვები, კლავენ ჩვენ მშვიდობიან მოქალაქეებს. ის რაც დღეს მოხდა, არასდროს უნახავს ისრაელს და უზრუნველყოფ, რომ აღარასდროს განმეორდეს. სახალი ყველაფერს გააკეთებს ჰამასის გასანადგურებლად. მათ ყველგან დავარტყამთ. ამ შავი დღისთვის შურს ვიძიებთ. მოუწოდებ ღაზა მცხოვრებლებს, ახლავე დატოვონ ტერიტორია, რადგანაც ჩვენ მიმოქმედებთ ყველგან მთელი ძალით. ყველა ადგილი, რომელიც ჰამას უკავშირდება, იქნება განადგურებული. ამ ცუდად სახალი ისრაელის ტერიტორიაზე ბოლო დასახლებებს ტერორისტების განწმენს. ჩვენ დავდივართ სახლიდან სახლში, რომ წესრიგი აღვადგინოთ. თანაუზნობ ყველას, ვინც ოჯახი წევრები და ახლობლები ამ არაადამიანური თავდასხმების შედეგად დაკარგა. ლოცულობ დაჭრილებისა და ტყვეებისთვის. ისრაელის თავდაცვის ძალები საარტილერიო დარტყმებს ახორციელებენ ლიბანის ტერიტორიაზე. სახალის განცხადებით, ოპერაცია მას შემდეგ დაიწყო, რაც ლიბანის ტერიტორიიდან ისრაელის მიმართულებით ნაღმწყორცნებით ისროლეს.
Israelis საპასუხო დარტყმების შედეგად 230-ზე მეტი პალესტინელია დაღუპული, ინფორმაციას პალესტინის ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. დაშავებულია 1700-ზე მეტი ადამიანი. Hamasis თავდასხმის შედეგად ისრაელში დაღუპულთა რიცხვი 300-ს აღწევს, დაშავებულია 1800-ზე მეტი ადამიანი. თავდასხმა გუშინ დილით დაიწყო ისრაელის მიმართულებით ტერორისტებმა 1000-ობით რაკეტა ისროლეს. დაჯგუფების წევრებმა სასაზღვრო ბარიერები გაარღვეს და ებრაულ დასახლებებს თავს დაესხნენ. ისინი ადამიანებს პირდაპირ ქუჩებში ხოცავდნენ, ათობით ადამიანი კი მათ შორის რამდენიმე ჯარისკაცი და ოფიცერი მძევლად აიყვანეს. Hamasis დაჯგუფების სპიკერის განცხადებით აყვანილი მძევლების რიცხვი ბევრად მეტია, ვიდრე ნეთანიაჰუ ფიქრობს. აბუ უბაიდას თქმით, ჰამასის მებრძოლებს მძევლები სხვადასხვა ადგილას ყავთ დაკავებული. სადაც არ უნდა დაესხნან თავს, ღაზის მოსახლეობას თავდასხმის ქვეშ მოყვებიან მძევლებიც. ამიტომ ვურჩევ მათ არასწორი დასკვნები არ გააკეთონ, აღნიშნა ჰამასის სპიკერმა. შეერთებული შტატების პრეზიდენტი ისრაელს მხარდაჭერას უცხადებს, საგანგებო განცხადება ჯო ბაიდენმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე გააკეთა. მანამდე ამერიკის პრეზიდენტს ისრაელის პრემიერთან სატელეფონო საუბარი ჰქონდა. დღეს ისრაელის ხალხზე განხორციელდა თავდასხმა, რომელიც ორგანიზებული იყო ტერორისტული ორგანიზაცია ჰამასის მიერ. ამ ტრაგიკულ წუთებში შეერთებული შტატები ისრაელის გვერდით დგას და მხარდაჭერას უცხადებს მას. ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ ისრაელმა მიიღოს დახმარება, რომელიც ჭირდება საკუთარი ხალხის დასაცავად. ჩვენ დღეს ნახეთ შემზარავი კადრები ათასობით რაკეტის, რომლებიც ისრაელის ქალაქებს ესროლეს. ჰამასის ტერორისტები შეიჭნენ ისრაელში, კლავდნენ არამხოლოდ ჯარისკაცებს, არამედ მოქალაქეებს ქუჩებში, სახლებში, ძევლად იყვნენ ოჯახებს. ისრაელს აქვს უფლება საკუთარი თავი და ხალხი დაიცვას. ტერორისტულ თავდასხმებს არ აქვს არანაირი გამართლება და ჩემი ადმინისტრაციის მხარდაჭერა ისრაელის მიმართ იქნება ურყევი. საგანგებო განცხადება გააკეთა გაერთიანებული სამეფოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ჯეიმს კლევერლიმ. ისრაელის ხელისუფლებას თანადგომა გამოუცხადა, ისრაელში მყოფ ბრიტანეთის მოქალაქეებს კი სიფრთხილისკენ მოუწოდა. დიდი ბრიტანეთი გმობს ისრაელის წინააღმდეგ განხორციელებულ ტერორისტულ აქტებს. ჩვენ მხარს უჭერთ ისრაელის უფლებას თავი დაიცვას. მჭიდროდ თანამშრომლობთ ისრაელის მთავრობასთან და აქტიურ კონტაქტზე ვართ მათთან. ისრაელს სოლიდარობას უცხადებს ოფიციალური ბერლინის გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა. ისრაელზე ჰამასის ტერორისტული თავდასხმა დაგმოდა რადიკალური დაჯგუფება საერთაშორისო ჰუმანიტარული ნორმების უხეშ დარღვევაში დაადანაშაულა. ჰამასის ტერორმა კიდევ ერთხელ გაზარდა რეგიონში მასშტაბური ესკალაციის საფრთხე. დღეს მე ვესაუბრე ჩვენს ისრაელელ მეგობრებს და სრული სოლიდარობა გამოუცხადე. არ შეიძლება მშვიდად უყურო კადრებს, როგორ იტაცებენ ხანდაზმულ ადამიანებს, ქალებს, ბავშვებს. ჰამასის ქმედებები შემზარავია, მათი ტერორი დაუყოვნებლივ უნდა შეწყდეს. ისრაელს აქვს უფლება თავი დაიცვას. თურქეთი კატეგორიულად გმობს ისრაელისა და პალესტინის კონფლიქტის შედეგად მშვიდობიანი მოქალაქეების დაღუპვის ფაქტს და მზადაა ხელი შეუწყოს სიტუაციის დეესკალაციას. ამის შესახებ თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაშია ნათქვამი. ძალადობა და ესკალაცია სარგებელს არავის მოუტანს. მოუწოდებ მხარეებს იმოქმედონ თავშეკავებულად და მოერიდონ იმპულსულ ნაბიჯებს. თურქეთი მზადაა ნებისმიერი დახმარების გასაწევად, რათა არ მოხდეს მოვლენების შემდგომი ესკალაცია და რეგიონში გავრცელება, აღნიშნულია უწყების განცხადებაში. განცხადება გაავრცელა ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ. მოუწოდებთ შესაბამის მხარეებს შეინარჩუნონ სიმშვიდე, გამოიჩინონ თავშეკავება და დაუყოვნებლივ შეწყვიტონ საომარი მოქმედებები მშვიდობიანი მოსახლეობის დასაცავად და სიტუაციის შემდგომი გაუარესების თავიდან ასაცილებლად. წერია განცხადებაში, ჩინეთმა საერთაშორისო თანამეგობრობას უფრო სწრაფი მოქმედებისკენ მოუწოდა, რათა გამონახოს გზა გრძელვადიანი მშვიდობის დასამყარებლად. ისრაელის პარლამენტის ქნესეთის თავმჯდომარემ სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარებს, მათ შორის შალვა პაპუაშვილს, მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მინდა მადლობა გადავუხადო პარლამენტის სპიკერებს მთელი მსოფლიოდან, რომლებმაც დარეგეს შეტყობინება, გამოგზავნეს, გამოხატეს საჯარო მხარდაჭერა და მოითხოვეს ისრაელის მხარდაჭერა ამ რთულ პერიოდში, წერს ოჰანა.
ავღანეთში ირანის საზღვართან მომხდარი მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. როიტერმა თალიბანზე დაყრდნობით გაავრცელა ინფორმაცია, რომ სტიქიას 2000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, 9000-ზე მეტი კი დაშავდა. 6.3 მიათედი მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრის ეპიცენტრი ქალაქ ჰერათის ჩრდილო-დასავლეთით დაფიქსირდა. დანგრეულია ასობით შენობა, ნაგებობა. Afghanistan's spokesperson for disaster and management is informed that earthquakes... ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ გრანადაში პრემიერ-მინისტრის მიერ გამართული შეხვედრების შეაფასა. მაკა ბოჭორიშვილის განცხადებით, ევროკავშირის წევრი ქვეყნების დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ საქართველოს უნდა ჰქონდეს კანდიდატის სტატუსი. ბოჭორიშვილის თქმით, ევროპელ ლიდერებსაც კარგად ესმით, რომ ევროპის უსაფრთხოება არ არის მხოლოდ ევროკავშირის წევრი ქვეყნების უსაფრთხოება. ასეთი ტიპის შეხვედრები კიდევ ერთი კარგი შესაძლებლობაა, რომ გქონდეს მსჯელობა და კომუნიკაცია პარტნიორებთან. პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ამის შესახებ განცხადება, მას ჰქონდა შესაძლებლობა ძალიან ბევრ ლიდერთან ქონოდა შეხვედრა. მივიღეთ კიდეც, ასე ვთქვათ, გზავნილი, რომ არის მტკიცე მხარდაჭერა. ევროკავშირის წევრი ქვეყნების დიდი ნაწილი უპირობოდ არის იმ პოზიციაზე, რომ საქართველომ აუცილებლად უნდა გადადგას ის ნაბიჯი წინ და საქართველოს აუცილებლად უნდა ქონდეს კანდიდატის სტატუსი. თუმცა არიან, რა თქმა უნდა, ქვეყნები, ევროკავშირის წევრი ქვეყნები, რომლებიც სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოსაზრებებს აჟღერებენ, თუ როგორ შეიძლება ვთქვათ მიიღოს საქართველომ კანდიდატის სტატუსი. გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა კახეთსა და აჭარაში 4 უკანონო სახერხის საამქრო გამოავლინეს. 4-ვე ფაქტი შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს და მასალების შემდგომი რეაგირების მიზნით შესაბამის უწყებებში გადაიგზავნა. გარემოს დაცვითის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა უკანონო ტყისარგებლობასთან ბრძოლის ფარგლებში კახეთსა და აჭარაში 4 უკანონო სახერხი გამოავლინეს. ასევე ტერიტორიიდან ამოღებულია უკანონოდ მოპოვებული დიდი ოდენობით ხე-ტყე. ვინაიდან მასალები შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ფაქტებს, გადაიგზავნა საგამოძიებო ორგანოებში. ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაბოსლევში 6 კილომეტრიანი წყლის მაგისტრალი მოეწყო. სოფელში 80-იანი წლების შემდეგ მთავარ პრობლემას მოსახლეობის სასმელი წყლით უზრუნველყოფა წარმოადგენდა. ახლა დასრულდა სამუშაოები, წყლის პრობლემა გადაჭრილია და მოსახლეობას 24 საათიანი რეჟიმით წყალი მიეწოდება. სოფლის ძალიან დიდი პრობლემა წლების მანძილზე, მას ფაქტიურად 80-იანი წლების შემდეგ აქ წყლის პრობლემა არსებობდა და დავასრულეთ 100 კომლეა დაახლოებით ამ სოფელში, რომელიც ამ წყლით მიიღებს მომსახურებას. ძალიან რთული რელიეფი არსებობდა, ძალიან ტექნიკურად რთულად შესაძლებელი სამუშაოები განხორციელდა. 80-იანი წლების ბოლოდან უკვე ჩვენ წყალი აღარ ჰქონდა. გაკეთდა ჩვენთვის საშვილიშვილო საქმე, ნამდვილად ძალიან მაყოფილი ვართ და მადლობელი ვართ იმისი, რომ ნამდვილად კარგი საქმე გაკეთდა, წყალი მოგვივიდა. რაჭაში ამროლაურის მუნიციპალიტეტში ყურძნის კრეფა დაბინავება დაიწყო. მოსავლის დაბინავების პროცესში 40-ზე მეტი კომპანიაა ჩართული. რთველი 2023-ის ორგანიზებულად ჩატარების მიზნით ამროლაურში საკოორდინაციო შტაბი ამოქმედდა. მთავრობის გადაწყვეტილებით რაჭის რეგიონში სუბსიდირების პროგრამა ხორციელდება. მთავრობის გადაწყვეტილებით ყურძნის ჩაბარების დროს იმოქმედებს შარშანდელი მოდელი, ანუ სუბსიდირება 4 ლარი იმ შემთხვევაში, თუ კომპანია გადაიხდის 7 ლარს 1 კილოგრამ ყურძენში და ჩაიბარებს არანაკლებ 3 ტონისა. რა თქმა უნდა, ეს სტიმულს მისცემს კერძო კომპანიებს, რომ იაქტიურონ რაჭაში ხვანჩკარის დამზადების მიზნით. უკვე 15 კომპანია რეგისტრირებული რთველი შტაბში. ნორმალურად მიდის, როგორც ყოველთვის საწაში, მშვიდობიანად, ლამაზად გავხდათ რა. ყველაც მთავარიანი, ყველა რაჭველი გლეხი არის მაყოფილი. ღვინის დღეები საქართველოს მასშტაბით გრძელდება. დედაქალაქში ღონისძებები ალექსანდრეს ბაღში გაიმართა. ღვინის დეგუსტაციასთან ერთად მოწყობილი იყო გასართობი შემეცნებითი კუთხეები. გაიმართა კონცერტი. ფესტივალები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ გვინდა რომ გავეცოთ რაღაცნაირად ჩვენ კულტურას, აი ჩემთვის ახალი გამოცდილება იყო ეს ყველაფერი და
მოხარული ვარ რომ რაღაცნაირად თითქოს ფეხი შევდგი მეღვინეობა მევინახეობის სფეროში და ძალიან მიხარია რომ რაღაც საზოგადოებასაც წავალ მექნება იმის საშუალება რომ საქართველოს უფრო მეტი ვილაპარაკო და მივხვდე რომ ანუ გვინის ქვეყანა მართლა ვარ და ამის მტკიცება არ გამიჭირდება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ამ თემაზე ორგანიზებების შეტარება და რა ვიცი რადგან კარგად გამოვირჩევით ამ სფეროთი მიხარია რომ ახალგაზრდებსაც ჩვენც და ყველას გვაქვს ხოლმე შესაძლებლობა რომ საღამოები სასიამოვნოდ გავატაროთ ღვინის დღეებს ბათუმმაც უმასპინძლო ფესტივალი გალა კონცერტით დაიხურა. ფესტივალის ფარგლებში ბულვარში არაერთი აქტივობა გამართა, ყველაფერი კი ქართული ღვინის უძველეს ტრადიციას ეხებოდა. დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა ორგანიზატორს, ვინც იზრუნა ამაზე, რომ აი ესე ღვინის დღეები დაიგეგმა, ხალხი მოვიდა, ღვინო დალია, მოწრუპა, მერე იმხიაროლა ჩვენთან ერთად და დიდი მადლობა ყველას, მოკლედ ვინც აქ იყო და ვინც ჩვენთან ერთად იყო. როცა კონცერტი დაიწყო, რაღაცნაირად ეს ღვა ემოცია, რაც გვაქვს ყველას და რაც აქვს ყველა ადამიანს, ვინც ზოგადად ქართული ღვინის სახელს გაიგებს, მე მგონი ყველაფერი ერთად გაერთიანდა. თელავში ღვინის დღეები გალა კონცერტით დასრულდა, სტუმრების განწყობაზე მომღერლები და ანსამბლის სუხიშვილები ზრუნავდნენ. კახეთი და ღვინო უკვე ალბათ არამარტო ჩემთვის, არამედ უკვე მთელი მსოფლიოსთვის დიდ რამეს ნიშნავს, იმიტომ რომ ჩვენი ღვინო და ზოგადად UNESCO-მ აღიარა ჩვენი ქვევრი, ჩვენი ღვინო. სიმბოლურია, რომ გახსნა ფესტივალის დაიწყო კახეთიდან და ძალიან კარგი კონცერტი იყო, ძალიან კარგი მიღება იყო. ძალიან ბევრი სტუმარი სტუმრობდა დღეს ჩვენს ქალაქს. ადგილობრივმა მეწარმეებმა გამოფინეს თავიანთი პროდუქცია, როგორიც არის ქვევრის ღვინო, ასევე ჩურჩხელა, ადგილობრივი წარმოების ყველი. გალა კონცერტი დასრულდა, ღვინის დღეები ქუთაისშიც. მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა სხვადასხვა აქტივობა. ყველა ემოცია ახსავსი არის სიყვარულით, ღიმილით, ღვინის დაგემოვნება, ეს კულინარიული რაღაც ახალ-ახალი მეთოდების შეგრძნებები, ეს ქუთაისისთვის აბსოლუტურად უნისონში მოდის და ამ დიდი სტუმარ მასპინძლობის მექაში ეს ყველაფერი აუცილებელია. ის ფაქტი, რომ თბილისის გარდა რეგიონებშიც და მთლიან საქართველოს მასშტაბით იმართება ეს ფესტივალი, არის ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ მოსახლეობას ეძლევა საშუალება, რომ ისიამოვნოს, ასე ვთქვა, და ჩვენც გვიხარია, რომ ვიღოთ მონაწილეობას, უკვე ეს არ არის პირველი შემთხვევა ჩვენთვის. შემოდგომის თბილისი, ასე ქვია ფესტივალს, რომელმაც სტარტი 1993 წელს ჯანსუღ კახიძის თბილისის მუსიკალურ-კულტურული ცენტრის თბილისის სიმფონიური ორკესტრისა და მერიის მხარდაჭერით აიღო. წლევანდელი ფესტივალი სიმბოლურად თბილისის სიმფონიური ორკესტრის 30 წლისთავს მიეძღვნა. შემოდგომის თბილისი 21 ოქტომბრის ჩათვლით გაიმართება. მთლიანად ფესტივალი ეძღვნება ორკესტრის 30 წლისთავზე, ამიტომ განსაკუთრებული პროგრამები გვაქვს და დღეს ხო საერთოდ განსაკუთრებული დღე იყო, იმიტომ რომ ჩვენ სიმფონიური ორკესტრი ვართ, ძირითადად ორიენტირებული ვართ სიმფონიურ პროგრამებზე და აი ჩავიფიქრეთ, რომ საკონცერტო შესრულებით შეგვესრულებინა ვერდის აიდა. ურთულესი პარტიტურა, თან ძალიან ის არის რა, ფიზიკურად არის ძნელი, ესა ერთი ოპერის ორგანყოფილებად დაკვრა და ყველა ძალიან დიდი მადლობა. ესეც შესანიშნავ დირიჟორთან, ესეც შესანიშნავ მომღერლებთან, ეს იყო ბედნიერება. ჩემი ერთი კვი ბოლო ეს ხუთი დღე ჩემთვის იყო, რა ვიცი, უბედნიერესი და რასაკვირველია, დიდი ვერდის ასეთ ნაწარმოებს როცა ეხები და ახლოს ხარ. 100 წელი ქართველი მთამსვლელების მიერ მყინვარწვერის დაპყრობიდან. ამ დღესთან დაკავშირებით მთამსვლელთა ფესტივალი ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ გველეთში გაიმართა. ქართული მთამსვლელობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის 6 ადამიანი დაჯილდოვდა. ფესტივალი კი გრანდიოზული კონცერტით დაიხურა. 100 წლის წინ 1923 წელს გიორგი ნიკოლაძის ხელმძღვანელობით განხორციელდა პირველი ასვლა საქართველოში მწვერვალო პინატარზე. აი ამ ტერიტორიიდან, ყაზბეგიდან. ეს იყო ქართული ალპინიზმის დასაწყისი და დაბადების დღე. ეს ღონძიება ემსახურება პოპულარიზაციას მთელი ცხოვრების პირველ რიგში და მერე ალპინიზმის და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი მოვიზიდოთ ამ სფეროში. ეს არის ჩემი მეორე სიცოცხლე. ეს არის ის, რაც მე მაბედნიერებს დღესაც.
მარტო გაფიქრებაც კი მთაზე, მარტო საუბარი მთაზე, ჩემთვის უდიდეს სიამოვნებას წარმოადგენს და დღემდე ვახერხებ, რომ ვიარო მთაში, დღემდე ვახერხებ კარგი ასლების გაკეთებას და ვცდილობ, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაება ამ საქმეში. ქრონიკა დასრულებულია, პირდაპირ ეთერში 14 საათზე დავბრუნდებით დროებით.